გამარჯობა, მოგესალმებით ძვირფასო გამომწერებო. მინდა დღეს ჩავწეროთ ვიდეო, რომელიც არის საკმაოდ მოთხოვნადი. ძალიან ბევრმა დამირიკა მე პირადად და ჩემ სტაფსაც და ჰქონდათ კითხვები ამ საკითხთან მიმართებაში. ესე იგი, დღეს ვისაუბრებთ ნეიტრალ რემონტატული სახეობების გასხლასთან დაკავშირებით. როდის უნდა მოხდეს ეს ყველაფერი, როგორ უნდა მოხდეს და რატომ? კითხვა ძირითადად მდგომარეობდა შემდგომში, როდესაც რეკავენ, რომ ბევრმა თქვა, რომ დავტოვეთ ორ ფოთოლზე. მოდით ახლა მივიდეთ, ეს არის კაბრილო, არის ნეიტრალ რემონტატული სახეობა, სახეობა, რომელიც გვაძლევს მოსავალს შესაბამის პირობებში, რამოდენიმეჯერ რეგიონების მიხედვით, ხომ? ანუ ეს განმარტება იმიტომ გავაკეთე, რომ მოკლედღის სახეობებზე, რომელიც არის ერთმოსავლიანი, პრიმიტიულად რომ ახსნა და მარტივი გასაგები ენით, სულ სხვა მიდგომა და მუშაობა ჭირდება ნეიტრალ რემონტატული სახეობებისგან განსხვავებით. ხოლო რა ხდება ამ შემთხვევაში ნეიტრალ რემონტატული სახეობების მიმართებაში? ნეიტრალ რემონტატული სახეობები ისეთი სახეობებია, რომელიც მუშაობს მთელი წლის განმავლობაში. ანუ მეგობრებო, ეს იმას ნიშნავს, რომ მას ესაჭიროება როგორც კვება, როგორც დაცვა მეტი რესურსი, რადგან ის გაძლევთ მთელი წლის განმავლობაში გაუჩერებლივ მუშაობს და შესაბამისად მას ჭირდება ეს ყველაფერი. ასევე მას ჭირდება მწვანე მასა. მწვანე მასა, ანუ ბუჩქი. მივიდეთ ახლა ბუჩქთან. აი ეს ბუჩქი, მეგობრებო, საჭიროა, რომ მან სულ მოგცეთ, აი ეს მოსავალი, რა თქმა უნდა, ვისაც გათვლა აქვს გაკეთებული ნეიტრალურ რემონტატულ სახეობებზე. არაფრით არ შეიძლება, მეგობრებო, რომ დავტოვოთ ნეიტრალურ რემონტატული სახეობები ორი ფოთოლ ხეროს ამარა. რატომ? იმიტომ, რომ ისინი უბრალოდ ვერ გადაიტანენ სტრესულ სიტუაციებს. იგივე ეს იქნება ახლანდელ პერიოდში მაღალი ტემპერატურა, სიცხეები, სიმშრალე, თუ ეს იქნება, რა თქმა უნდა, ზამთარი და მაღალი დაბალი ტემპერატურა, ანუ სიცივეები. რას შვებით ახლა ჩვენ? ზუსტად აი ახლა მიმდინარეობს მეორე ტალღასთან, ტალღის დაწყების წინ გაისხლა ეს ყველაფერი, მომზადდა, თუმცა, რა თქმა უნდა, დგება პერიოდი თვეში ორჯერ, სამჯერ, როდესაც უნდა მოხდეს პრევენცირება, ანუ ძველი ფოთლების მოშორება. არამც და არამც ჩვენ არ ვაშორებთ, არ ვაშორებთ, მეგობრებო, და არ ტოვებთ 2 და 3 ფოთოლზე ჩვენს სახეობებს. ეს არ ხდება, კიდევ ერთხელ მინდა ვთქვა, ნეიტრალ რემონტატული სახეობების შემთხვევაში და ეს არის შეცდომა. აუცილებლად ნერგი დიდი ალბათობით დაგეღუპებათ. ხო, ანუ რა უნდა გავაკეთოთ? აი ძველი ფოთლები, რომლებიც არის, აი ამას ყველას ვაცილით, მეგობრებო, დაზიანებული რომელიც არის და ნერგი რჩება, მithumete თუ მსხმოიერობაში მყოფება ჩვენ შემთხვევაში. ახლა წკალების მეორე ტალღასაც ველოდებით, რადგან ჩვენ გვჭირდება ნერგები და ვისაც ჭირდება ნერგები, კიდევ უფრო მეტი მასა ჭირდება, შეხედეთ, წკალები მოდის ახალი და ჩვენ ტოვებთ, აი დაახლოებით თითო ფოთოლზე ახალი ფოთოლი, რომელიც მოსდის, რა თქმა უნდა, შემდგომ შედარებით უფრო ახალგაზრდა ფოთლების შემდგომ კიდევ სხვა ფოთლები, რომლებიც გვაქვს შუაში და ძველი ფოთლები, რომლებიც ჯერ კიდევ არ არის იმ მდგომარეობაში, რომ ვთქვათ, მოვაცილოთ. ამიტომ ეს უნდა გავითვალისწინოთ და ნეიტრალ რემონტატულ სახეობებს აუცილებლად სჭირდება მწვანე მასა. აი შეხედეთ, აი ესენი ყველა ეჭრება, მეგობრებო, ბალახების არეველა, რა თქმა უნდა, უნდა მოშორდეს, რადგან ის 10 წლის ყებას დამატებით მათ. ხოლო როგორც თქვი, ბუჩქი აუცილებელია, რომ გაისხლას, მაგრამ არანც და არამც, მეგობრებო, არ მოაშოროთ და არ დატოვოთ ორი ფოთლის ამარა. როგორც აგიხსენით, ისინი უბრალოდ ამ სტრესულ სიტუაციას ვერ გადაიტანენ. მინდოდა ეს ყველაფერი გამეკეთებინა განმარტება, რადგან კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ ძალიან ბევრმა მოგწერა და დამირეკა მე პირადად და აუხსენი, რომ ეს ყველაფერი არის შეცდომა. თმათ თქვენს, რომ ძალიან გაუჭირდათ ბევრი ენერგი გახმა და უბრალოდ ესე იგი დაიღუპა. დიახ, ესე მოხდება, თუ კიდევ ერთხელ აი ამ ნეიტრალ რემონტატულ სახეობებს არ ესე იგი არ შევქმნით პირობებს და ამ მწვანე მასას მათ ისეთ დონემდე მოვაშორებთ, რომ პრობლემები შეგვიდგნენ. მხოლოდ და მხოლოდ მოვაშორეთ ძველი ფოთლები და მოაშორეთ დაზიანებული ფოთლები თითოეული ტალღების დაწყების დროს და შუაშიც, რა თქმა უნდა, როცა ეს საჭირო გახდება. თქვენთან ერთად ისევ ვიყავით ჩვენ,
კიდევ ერთი სასარგებლო რჩევა ჩვენი სტაფისგან, კოლხი ფერმისგან. აუცილებლად გამოიწერეთ ჩვენი YouTube არხი, აუცილებლად გამოიწერეთ ჩვენი Instagram გვერდი და ჩვენ ძალიან ძალიან საინტერესო და მრავალფეროვანი შემოდგომა ზამთარი გველოდება წინ.